აქამდე რასაც ვარ შევდით დიფერენციალურ განტოლებებს, ძირითადად უბრალოდ იყო რაღაც ჰიპოთეტური მათემატიკური განტოლებები, არაფერ რეალურს არ იყო მორგებული და მოდი ამ ვიდეოში ცოტა მივოახლოდეთ უფრო რეალურ პროცესებს. სინამდვილეში არაფერ რეალურ პროცესს ახლა არ გავარჩევთ, მაგრამ გავარჩევთ რაღაცას, რაც უფრო ახლოს არის რეალურ პროცესებთან, ვიდრე დიდინაწილი იმ დიფერენციალურ განტოლებებში, რასაც განტოლებებში, რასაც ახამდე შევეხეთ და იმ സിდიდებში, რასაც ახამდე შევეხეთ. და ამისთვის, აა, დავაფიქსიროთ ის, რომ ხშირად სამყაროში რაღაცები ისეთი გლუვი არ არის, როგორც ჩვენს განტოლებებში, ხო? ანუ რაღაც განტოლების გრაფიკი ძალიან იდეალური რაღაცნაირი გლუვი ფუნქცია ექნება, ხო? და ხშირად ძალიან წვეთილ პროცესებთანაც გვაქვს საქმე. და პირველი რამ, რაც დაგვეხმარება ამ წვეთილი პროცესების აღწერაში, ну, მეახლოებით მაინც, და ხშირად ძალიან ზუსტად აღწერაში არის შემდეგი winwe. ეს არის c ინდექსით u რაღაც t-si ამას უწოდებენ ა ერთეულოვანი საფეხურა ფუნქციას. ეს არის ერთეულოვანი საფეხურა ფუნქცია და განიმარტება შემდეგნაირად. განიმარტება ასე. ნული სტოლი არის, როცა t ნაკლებია c-ზე. ანუ c ინდექსი რაც არის, ეგ mag c-ზე ნაკლები სანამ არის t ნული სტოლი ეს ფუნქცია და ერთი სტოლია, ამიტომ ეძოლება ერთეულოვანი, როცა ა ტ მეტია ანტოლია ამ ცზე. ასე განიმარტება ჩვენი ფუნქცია. ანუ გრაფიკი რომ მოვაგოთ ამ ამ ფუნქციის როგორ გამოიყურება. იქნება ასეთი რაღაცა. აი ასეთი გრაფიკი რომ მოვაგოთ, სადაც ა ვთქვათ სადაც აი აქ არის ც. მაშინ ჩვენი ფუნქცია ცმდე იქნება სულ ნული, ანუ აი ტ ცმდე ტ-ების მეერეა შეიძლება იქნება ნული და ცდან დაწებული ცეს ჩატვლიც თეორიიდან ჩვენი გრაფიკის განმავლობაში იქნება ერთი სტოლა. აი ეს არის ჩვენი ერთეულოვანი საფეხურა ფუნქციის გრაფიკი. ახლა ცოტა ხნში ვისაუბრებთ ამის ლაპლასის გარდაქმნაზე და ალბათ გახსოვთ რომ ლაპლასის გარდაქმნაში გვაქვს ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე. ამიტომ საერთოდ არ გვიწევს იმაზე ფიქრი სიმრავლეში უარყოფითი რაც არის რამე საინტერესო ხდება თუ არა, ამიტომ რომ -0-დან უსასრულობამდე გვექნება ლაპლასის გარდაქმნაში ინტეგრალი აა შესაბამისად მოდი განვაგრძოთ ახლა ჯერ ამის შესწავლა და მერე მიუბრუნდეთ ლაპლასის გარდაქმნას. ვთქვათ, მაქვს ასეთი გამოსახულება. მოდი, მოდი ამას წავშლი ესეთ მეტია. აა გამოსახულება კი არა და უბრალოდ მაგ ფრაზას მიჩვეული ვარ. ვთქვათ, მაქვს ასეთი ვითარება. რომ აა მინდა მინდა მივიღო შემდეგნაირი, ანუ ეს ეტაპობრივად ავაწყოთ რაღაც ფუნქცია. მინდა მივიღო შემდეგნაირი ფუნქცია. მინდა თავიდან იყებოდეს აა მოდიოდეს ესე 2-ზე გადიოდეს. ანუ მოდი წერტილ შევარჩიე. ეს წერტილი არის 2. თავიდან მინდა რაღაც დროის განმავლობაში 2-ზე გადაიოდეს და შემდეგ როცა ტ აქ აქ ტ არის გადაზომილი, ეს არის ტ. როცა ტ მიაღწევს, ა ვთქვათ ის, მოდი p იყოს ეს წერტილი. როცა ტ-ა ხდება პისტოლი, მინდა რომ ეს ჩვენი ფუნქცია განულდეს, ანუ გავУყოს აი ეს ამ ღერცს. როგორ უნდა მივიღო ეს? ну моды პირველ რიგში განמסვაზღოთ რით დაიწყოთ საერთოდ. ну უқуრებ ამ ფუნქციას შედავროთ თავიდან ორი არის ხო? ამიტომ სავარაუდოთ ორი უნდა შედიოდეს ამ ფუნქციაში. თავიდან ორია ეს ფუნქცია. რაღაც რაღაც f t ფუნქცია განמסვაზღოთ. f t თავიდან შეკარა دورсудриს, მაგრამ რაღაც როის მეરે მინდა რომ გახდეს ნული. აი აქ დამეხმარება ზუსტად ჩემი ერთელოვანი საფეხურა ფუნქცია. ამას თუ გამოვაკელი u p ანუ აი C-ർച്ചა მაქვს აქ. ეს ხომ ნიშნავს, რომ C-მდენულია და C-ს მე რე C-დან დაწቀბული 1. ამ შემთხვევაში C-ს როლში იყოს C-ს როლში შესრულდეს P, იმიტომ რომ C-хом ზოგადი ცვლადია, ეხლა მე კონკრეტული სიდი და ჩავსვათ, იმიტომ რომ P იმჭirdება. აა U P ჩავსვათ T-ს-ი. ეხლა რა მოხდება? როცა P-ი გახდება T, ანუ როცა P-ის მიაღწევს T, მაშინ ეს გახდება 1 და 2-ს გამოაკლდება 1, მაგრამ 1 რომ გამოაკლდეს, არ მაწყობს, იმიტომ რომ ეგ 1-ს დამიტოვებს, მაგრამ მეტი რომ გამინულოს. Амитом албатს მიხუთით რომ მაგით გამოუტოვე ადგილი აქვს. 2-ზე გამრავლებული იყოს ეს ჩვენი ფუნქცია. Машин უკვე ყველაფერი კარგადაა. სანამ აა სანამ t არის p-ზე ნაკლები, ეს ფუნქცია ნულია და ეს მეორე -1-ზე ორი უბრალოდ ნულია და ჩვენი ფუნქცია არის ჰორიზონტალი. და როცა t უტოლდება p-ის და p-ზე მეტი ხდება, ჩვენი ერთვალონი საფეხურო ფუნქცია ხდება 1, ამიტომ 2-ს -2 ირჩება და ft ხდება 0. То რაც კიდე მინდა შევცვალო ეს ფუნქცია და თქვაც მინდა რომ სადღაც 2p-დან 2p-დან, არა, ოღონდ მოდი ესე არ ვიზამ. მოდი შევcolnames, ანუ აღნიშნოთ შემოვიღებ. აა სწორი ხაზინიშნავდეს რომ 2p არ შედის და სამაგეროთ აი ეს წრე აღნიშნავდეს რომ შედის. 2p-დან ისე გაახდეს თქვათ 2. მცოდია შეიძლება ნებისმიერი სხვა მნიშვნელობა მეენჯო, მაგრამ მოდი თქვათ ისე 2 გაახდეს, ანუ 2p-დან ისე მინდა რომ ჩემი ფუნქცია დაუბრუნდეს 2. მაშინ ras ვიზამ. კიდევ ერთ ერთ ჰოლონ საფეხურა ფუნქციას შემოვიტან, ოღონდ ამჯერად ისეთ შემოვიტან რომ 2p-მდე იყოს ნული, ანუ საერთოდ არ წვლიდეს აი ამ ფუნქციას. segu, 2π-მდე იყოს 0 და 2π-დან უკვე გახდეს 1. და მოდი, წინ ამასაც 2-ს დაუწერ და დაうმატებ. ეხლა რა მოხდება? აქამდე, აი, აქამდე თუ დაუკვირდებით. თავიდან ფუნქცია არის 2, მერე π-დან დაצቀბული ხდება 0 და მერე 2π-დან დაצቀბული. ეს ერთეულოვანი საფეხურა ფუნქცია, 1-ის ტოლი ხდება 2-ზე მრავლდება და ამიტომ ეს წეღი 2-ის ტოლი ხდება და აი ამ ნულოვან ფუნქციას ემატება 2 და ისე ვიღებ ფუნქციას, რომელიც არის მნიშვნელობით 2. გაიბატონო. ეს არის ახლა ცოტა უფრო ისეთი შედარებით კიდევ არარეალისტური შეხედულება, იმიტომ რომ ასეთი უცაბედი ცვლილებები არ არის როგორც წესი ბუნებაში. ანუ ხათე შეიძლება ვთქვათ, ვთქვათ რაღაც სიტუაცია მქონდეს, სადაც ვთქვათ რაღაც ასახეული მოძრაობა სწორედ უცერ ესე ცვლილებას განიცდის და ეს ამისი პოზიცია არის სწეული ასეთი და მე უცებ ასეთი ხდება ან რაღაც და მაშინ ეს эти графиკები ამ реалиストურ ვითარებას აღწერს კიდე ასე თუ შეიძლება მიახლოებით. მაგრამ მოდი კიდე უფრო მეტად ამბიციურები ვიყოთ და კიდე უფრო მიახლოებული, კიდე უფრო ესეთი რთული ფუნქციის აღწერავცადოთ, აი ამ ჩვენი ერთეულონი საფეხურო ფუნქციით. მოდი ავიღოთ რაღაც ფუნქცია. აა თქვათ, აგონ ანუ კი არ კი არ განმარტავთ ფუნქციას, უბრალოდ ვიზუალურად გადმოგცემთ. თქვათ, გვაქვს რაღაცა გრაფიკი, წაიშალოს ეს. აა ესე იგი, ისო პატარა გრაფიკია, როგორც ისეთი არაფერი არ გვინდა. აქეთ ტ არის გადაზომილი, აქეთ ჩვენი f ფუნქცია. თქვათ ეს ჩვენი ფუნქცია გამოიყურება რაღაც ასე. უბრალოდ რიგითი რაღაცა f ტ ფუნქცია. და ჩემი სურვილია, ანუ აქეთ კიდე კაცმარიც რაღაცნაირად გძელდება, არ მაინტერესებს. ჩემი სურვილი არის, რომ ეს ფუნქცია ჯერ ერთი გადმოვიტანო, თქვათ რაღაც c ტიმარჯვნი. ანუ ხომიწება, იწება არა? ან ესაა უკვე. ნულში რა მნიშვნელობაც აქვს? ეგ მნიშვნელობა მინდა რომ კონდეს C-ში და C-დან დაიწყოს ზუსტად ისე. მოდი, ცოტავეცდები უკეთ გადავხატო. C-დან ზუსტად ისე განვითარდეს შემდეგ. ანუ პრაქტიკულად რაღაცა ისეთი მინდა განვახორციელო. და თან მინდა რომ C-მდე სულ ნული სტორი იყოს. ანუ მაგით მომთქვი რომ არ მაინტერესებს, აკეთ რა ხდება. ესე იგი, ჩემი მიზანია, აი ესეთი ფუნქცია რომ მაქვს, გადავიტანო ისე რომ ნულში რა მნიშვნელობაც ხონდა, ეგ მნიშვნელობა ახლა C-ში კონდეს და დაიწყოს C-დან. ანუ ცეთი გადავწიო მარჯვნივ პრაქტიკულად მაგას ვამბობ. და თან ცემდე მთლიანად გავანнулиო. ამიტომ აქეთ რა ხდებოდა არ მაინტერესებს. ეხლა ნუ პირველ რიგში გავიხსენოთ რა რანაირად ვახერხებთ ხოლმე აა რაიმე ფუნქციის რაღაც ცეთი მარჯვნივ გადატანას. მაგისთვის უნდა გამოვაკლოთ სვლადს C, ხო? ამას ყოველში ვამატებ შემდეგნაირად. აა f f t - c-ში t-სა ਨਾਲ სვლად რომ ჩავსვა C, რა მოხდება? უცებ გამიხდება ნული ხო ეს და მივიღებ f0s და მართლაც ესე იგი c'l-ში f0-ი მაქვს და მინდოდა რომ f0-ი გადამეტანა c'l-ში და ზუსტად ეგ მომახერხა يعني c-stroms-ом მივიღებ f0s. კაი ბატონო, ეხლა ეს ნაწილი გასაგები რომ მარჯვნი გადაውციეთ, მაგრამ მარტო ეს რომ გავაკეთო, წლიანი ფუნქცია გადავმარჯნი, ანუ აი მარცხნი, ანუ y's მარცხნივ რაც ხონდა, ის ის გაგრძელდება, ხო? და ეგ არ მჭirdდება. მაგისტრთვის შეგვიძლია აი ეს ფუნქცია უკვე გავამრავლოთ ჩვენს ერთეულワン საფეხურა ფუნქციაზე. და ანუ დავწეროთ, რომ აი ეს ახალი ფუნქცია, რომელიც მინდოდა მიმეღო, აი, რომ დაიწყოს c-დან და მერე მხოლოდ c-დან გაგრძელდეს და c-ს მარცხნივ ანუ c-დან 0 იყოს. აი ესა შეგვიძლია გამოვსახოთ. ეს იქნება uc ესე გამრავლებული f t-c-ზე. ესე. და ახლა ეს მშვენიურად ახერხებს მართლაც იმას, რომ ა ფუნქცია მაქვს მართლა გადატანილი ცეთი მარჯვნივ და ცმდე ეს ფუნქცია ნულია, იმიტომ რომ ცმდე უ უდრის ნულს და ნულზე მოვლდება ეს ფუნქცია და ცდან ეს ერთეული ფუნქცია მართლა ერთისტოლია და ეს ფუნქცია უბრალოდ თავის მნიშვნელობას იძენს. მორჩა გადავდანო, თავისი თავი რჩება. ანუ ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ტ ც-ზე ნაკლები როცა არის, უ არის ნული, ამიტომ თელი ეს გამოსახულება ნულია და მართლაც მაგას ვახწევ და ტ-ს, ანუ ტ-დან დაწებული უ არის 1, ამიტომ ტ-დან დაწებული უბრალოდ მაქვს is if t - c გამრავლებული ert-ზე, ანუ f t - c-ს რაც მინდოდა, ანუ მივიღე ეს. კაი, მოდი ხოლმე ნახოთ, რა მოხდება თუ ამოგкоმენდებთ ამაზე ლაპლასის გარდაქმნით. ანუ resitol იქნება ამისი ლაპლასის გარდაქმნა და კიდე უფრო უკეთ დავაფასებთ ასე თქვათ, რამდენად საინტერესო არის ეს ყველაფერი. ესე იგი, გვვაინტერესებს ლაპლასის გარდაქმნა u c t, ანუ ძალიან ზოგადი სახე არის, ხვდებით ალბათ, ხო? t c არაფერი არ არის და კონკრეტული. t - c და რისიტოლია ეს განმარტების თანახმად ეს არის ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე y(x)d-s t მერე ფუნქცია რაც გვაქვს ანუ u(t) f(t-c) და boosts t რა ვიტყოთ ახლა ცოტა უშნო და ჩახლართული არის ეს თითქოს ერთი შეხედვით მაგრამ სიმამდვილეში უნდა გავიაზროთ ესეთი რაღაც u როგორც c-ო c-მდე U C-ს მნიშვნელობა არის 0. ანუ პრაქტიკულად C-მ მთელი ეს ინტეგრალი არის 0. და C-დან დაწყებული მთელი ეს ინტეგრალი არის უბრალოდ e(x-c) და გამრავლებული f'(x-c)-ზე, ხო? იმიტომ რომ C-დან დაწყებული თვითონ U 1-ის ტოლი ხდება. და მნიშვნელობას კარგავს, ანუ აღარ აქვს მნიშვნელობა და მარტო ეს 2 წევრი რჩება. ანუ ისე C-დან C-დან ტოლი არის 1-ის. ანუ c-დან d-მდე ტოლია ნულის და მთელი ინტეგრალს მნიშვნელობა არ აქვს და c-დან დაწყებული თითქოს ეს არ წofile აქვს ერთ ზმრაულდება უბრალოდ ეს ორი წევრი და ანუ y(x) = -st გამრავლებული f'(t) - c ზმრა აქვს dt. ესე იგი ეს ნიშნავს რომ c-მდე არ მაინტერესებს ეს ინტეგრალი, ანუ მთელი ეს ინტეგრალი c-დან დაწყებული უსასრულობამდე მაინტერესებს. ამიტომ შემიძლია ეს გადავწერო რომ არის შეინარჩობრიواد ინტეგრალი c-დან უსასრულობამდე y(x) = -st და ახლა C-დან დაწებებული U-C-მ უკვე ერთ ისტორიაში და რაღაში მაინტერესებს? ანუ უკვე ერთ ისტორია ხო? აღარ დავწერ აქ, და პირდაპირ დავწერ FJ T - C. ანუ ამ გამოსახულებაში შინარსობრივად კი შედის DT-საც დავწერ. შინარსობრივად კი შედის ეს U-C ამ გამოსახულებაში, მაგრამ უკვე C-დან დაწებებული არის, だმეთუმ ერთიანია. მორჩა ქათობა. კაი ბატონო, ახლა საერთოდ რა საინტერესო რაღაცას მივუდაგით, ესე იგი, ამდენად გამარტივდა თურმე საქმე, რომ ისე სტანდარტული სიტუაცია გვაქვს. მაგრამ ეს ცულადი არ მომწონს და მოდი ავდგეთ და შემოვიღოთ ესეთი აღნიშნო. მოდი x-თან ისნოთ s - c და მაშინ dx ტოლი იქნება პირდაპირ ან მოდი ესე ვიტყვი dx კი არა რო მოვდგე ეს ორი მხარე გავაწარმო ხო t-თი მარცხნივ ექნება dx dt მარჯვნივ ექნება t-ს წარმოებული 1 და -t-ს წარმოებული 0 ანუ გამოვიდა რომ dx არის dt ესე იგი მშვენიერი ჩანაცვლება გამოდის მართლაც ბევრი არაფერი იცვლება ხო მაგრამ რომ გადავწერო ამ დროს ეს რა გამოვა მოდი გადავწეროთ c ინტეგრალი, ახლა ცალკე მაგაზე დავფიქრდეთ. ა აქ მაქვს c, ხო? როცა t-უდრის c-ს, x-ი რას უდრის? t- როცა c-ს უდრის x-ი უდრის 0-ს. ესე იგი, ზღワーრი აქ გამომდის 0, ჩვენი რა დაჭდა? Ну, უსასრულობაში ისევ t-ოცა უსასრულობა, x-იც უსასრულობა გამოდის c-ი ნდ გამომაკელი გინდა რა. და ეხლა თვითონ ეს პუნქტიએ გადავწერთ ახალი ცვლადებით. იღარ ის ხარ -s გამრავლებული t-ზე, მოდი t-საც ზღუროთ რა არის. ე, ტოლი გამოდის x + c-სი, ხო? აქედან გამომდინარე. ესე იგი, გამრავლებული x + c-ზე გვექნება ეს და მე რე f-ის და t - c აღნიშნეთ x-ით, ამიტომ პირდაპირ არქმეკნება x. და bollos bollos dt-ს ნაცვლად გვექნება dx, იმიტომ რომ ცვლადები რომ შეცვალოთ dt უნდა შეცვალოს dx-ით. d, ой, სწორფერი ამიღია. ანუ უნდა შევცვალოს რა გულისხმობ რომ მოდი ყველა ტ შევცვალოთ x-ით, მაშინ d t-ში t-ს რომ შევცვლი x-ით, გამომივა d t, იმიტომ რომ აი ნახეთ რომ dx dt-ს უდრის. აა d x-ი. კაი ბატონო, ახლა მოდი ეს ცოტა გავომარტიოთ ეს გამოსახულება. ახლა გამარტივებაზე რას გულისხმობ? უბრალოდ აქ ხარ ის ხინ რომ აქვს რაღაცა კომბინირებადი, ეს ცოტა გავშალოთ და გადავწეროთ ეგრე. მოდი ერთ ფერში დავწერ რა, არ უნდა ამდენი რაღაც რუყაცობები. ესე იგი, ნულიდან условно условнобом де интегралы ехарис хэд, моды გავხსნათ ფრჩხილები - s x - s c f t, ой არა, f f x-ი უნდა იყოს აქ x-ი, x-ი გინდა. f x, ო კარგი რა. f x d x. დაიბათ. მოდი ჩამოვიდეთ ცოტა ქვემოთ. ახლა კიდე უფრო გავამარტიოთ ეს. ესე იგი, ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე. ანუ მოდი ძალიან ბევრი ჯერ რომ არ დამჭirdეს ამის დაწერა. თან ანუ მილიონჯერ გაქვს თქვენს გაკეთებული და გესმით ალბათ უბრალოდ ზემოთ ზემოთ ავღვენებ რომ აი ეს გამოსახულება არის იგივე, რაც ეხარისხად -sx გამრავლებული ეხარისხად -sc-ზე, ხო? ანუ უბრალოდ ნამრავალს გადავაკეთე 2 1/5-იანი ცილიდის, ხო? ახლა y(x) - sc არის მუდმივი სიიდიდე. ანუ იმგაგებით რომ x-ზე არ არის არაფრით დამოკიდებული. ანუ ინტეგრებას რითაც ვაკეთებთ, მაგაზე არ არის დამოკიდებული, ამიტომ შემიძლია ეს y(x) - sc გავიტანო ინტეგრალს გარეთ და მაშინ მექნება y(x) - sc ინტეგრალი 0-დან უსასრულობამდე y(x) - sx -i, f(x) dx ეხლა კარგად დაგუყურდით ამას. რამის რამის თემებზე მოგაგონებთ შეთხოვით ეს. ეს განმარტების თანახმად რა უნდა იყოს? მოდი, უცებ გავიხსენოთ როგორი არის ლაპლასის ანუ რას რას წარმოადგენს საერთოდ ლაპლასის გარდაქმნა, ოფიციალური განმარტება. ლაპლასის გარდაქმნა არის. თქოე რიგით f(t) ფუნქციაზე მოქმედი ლაპლასის გარდაქმნა დაუწეროთ. აი, ქვემოთ დაუწერ. აა ლაპლასის გარდაქმნა მოქმედი რაღაც f(t)-ზე. aris integrali 0-დან უსასრულობამდე y(x) - st f(t) dt სხვათა შორის რაღაც გავიაზროთ რომ შეიძლება აქ t-ების ნაცვლად რომ კონდექს რაღაც ჭიები არაფერი არ შეიცვლება ანუ მაგალითად შემიძლია დავწერო რომ ლაპლასის გარდაქმნა აი მე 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 მოდი მოდი ცოტა ცოტა უკეთ ვიზამ ანუ შემიძლია დავწერო რომ მაგალითად ლაპლასის გარდაქმნა f(t)-ზე არის ინტეგრალი ნულიდან უსასრულობამდე ეხარის ხად - s y f y dy იმიტომ რომ s y და იგივე t არის რაღაც რითაც ინტეგრებას ვაკეთებთ და რადგან საზღურები ანუ რადგან განსაზღვრული ინტეგრალია მაინც უნდა ჩავსვათ ეს საზღურები და მაინც გაქრება ეს y ანუ საბოლოოდ ვიღებთ რაღაცა f ფუნქციას s-ს ცვლადის ასე რომ როрами ეს t-ები იქნება თუ y-ები თუ რაღაც მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ ბარემ რადგან f t-ზე ვადარებთ ამ ლაპლასის გარდაქმნას აკაც t-ებით გიწერია ხო ეხლა რა მივიღეთ ძემოთ? საერთოდ გავიხსენოთ უცებ რას ვაკეთებდით? აქ რომ მოვედით რა რასნიშნავს ეგ? ჩვენ ვეძებდით ლაპლასის გარდაქმნას. ერთეულან საფეხურა ფუნქცია კი არა, ერთეულან საფეხურა ფუნქციისა და რაღაცა f(t-c) წანაცვლებული ფუნქციის რა იქნებოდა? ანუ ამას ვეძებდით უბრალოდ. და თურმე მივიღეთ, რომ აი ამას უდრის, ანუ يهხარის ხად -s c' 0-დან უსასრულობამდე სასრულობამდე ინტეგრალი იღარისक्षात -s, s -X, f -X, x f x dx. და ამ წამს რა უთქვი, რომ იღარისक्षात -s ტემეკნება y თუ x თუ რაღაც баყაყი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ რაღაც, თულად ერთაც ინტეგრებას ვაკეთებთ. ესე იგი, სიმრავლეში მე აი s წევრი გამომივიდა ერთგვარი ლაპლასის გარდაქმნა. და რაზე გამომივიდა ლაპლასის გარდაქმნა? ლაპლასის გარდაქმნა გამომივიდა f(x) ფუნქციაზე, ხო? უბრალოდ თავისთავად ცხადია, შეიძლება თქვა რომ f აქ x-ის ნაცვლად t-ს დავწერ მეთქი და f(t) ფუნქციაზე მაშინ. ანუ შინარსობრივად იმ ფუნქციაზე გამომივიდა, რაც აქ მაქვს. უბრალოდ აქ ცვლად სხვა სახელი აქვს და არქმეული მეტი არაფერი. ასე რომ, ამათ რომ ახლა t-ები დავარქვა, ხო, თუნდაც. მაშინ შეიძლება თქვა, რომ ეს არის ლაპლასის გარდაქმნა f(t)-ზე, ხო? ანუ იგივე f(x)-ე, მაგრამ აქ ხომ შეიძლება შევცვალო ცვლადი, წեղანდელი არგუმენტის მიხედვით. რომ იგივე ვთესო თ თ არის ისე რომ აი ამ ფუნქციას ამ ფუნქციასთან დაკავშირებული ეს ფუნქცია უბრალოდ ეს ფუნქცია წანაცვლებული არის ამისგან ცთი მეტი არაფერი ანუ თლაც საბოლოო შინაარსი რომ დავწერო რაც მივიღეთ არის რომ აა მოდი მოდი ბოლომდე ქვემოთ ჩამოვწერ ამას რომ აა ისე და წითელფერ დავწერ ლაპლასის გარდაქმნა უ ც ტ ე ფ ტ - ც სი გამოგვივიდა y xaris khat minus sc, eseki raga tsa ertkoari koefficient mamravli ubrodot, anu ashkarat c ze damokidebuli, ai tsad logikuritsa rom titkos am c ze unda igos, so damokidebuli erteloni safekhura funktsiis indeks c ze. da es gamravlebul i Laplace's gardaknaze f ts. Tsalien lamazide zainteresov shedegi miweli. Tsakh, sheidzlo utseba archandes amisi რატომ არის ეს დასაფასებელი, მაგრამ აი ძალიან მარტივ მაგალითი გავაკეთოთ მოდი და მივხვდებით რამდენად გვიმარტივებს ცხოვრებას და და თანა ვიღებ ისეთ მაგალითს ცხოვრებასთან მართლა ახლოს რომ არის. sinuso-i და ავიღოთ, ხო? თქვათ მაინტერესებს, როგორი იქნება ლაპლასის გარდაქმნა. აა უ, თქვათ p-ი გქონდეს, კონკრეტული რიცხვები ჩავსვათ, p, des, ebi, chavsuad, p. A, sinus და თქვათ sinus t-აც შეიძლება იყოს p-ით. ეს -p. აი. რო მქონოდა უბრალოდ sinus t, მაგის ლაპლასის გარდაქმნა ვიცი, მაგრამ არ უცი პიტ წანაცვლებულიის გარდაქმნა როგორი არის ხო? აი ხოლ ამitsu ნახავ. ესე იგი ჩვენ მივიღეთ, რომ როცა მაქვს uc f t e - c, ეს არის უბრალოდ აი ესეთი მამრავლი და ლაპლასის გარდაქმნა ჩვეულებრივი საწყისი ft ფუნქციის, ხო? ამიტომ აქ ამ მამრავლის როლში ექნება y ხaris ხად - s გამრავლებული c-ს ਨਾਲ და p-ი მაქვს, ხო? ამიტომ p-ზე თמרე ჩვეულებროტ ლაპლასის გარდაქმნა ჩვენი სტანდარტული sin t ფუნქციის sinus t ფუნქციის. ანუ ეს შინარსობრივად ეს წითელი ზუსტად აი ეს არის. ანუ თავიდან მე მაინტერესებდა ასეთი რაღაცის ლაპლასის გარდაქმნა და აღმოჩნდა ამ мамრავლჯერ, ჩვეულებრივი ფუნქციის ლაპლასის გარდაქმნა წანაცვლების და ანალოგიურად წანაცვლების ლაპლასის გარდაქმნა თუ მაინტერესებს, ეს არის აი ესეთი мамრავლი, ანუ შეადია ერთეულოან საფეხურა ფუნქციასთან ერთად არის ასეთი მამრავლი და ჩვეულებრივი sin-ის ლაპლასის გარდაქმნა. ეხლა ეს ვიცი რააც უდრის, ხო? ეს ვიცი რააც უდრის. ეს არის ა^2 + s^2 მაგრამ აქ ა არის 1, ანუ ეს კოეფიციენტი 1-ია, ამიტომ ეს იქნება 1^2 + s^2-ს, ხო? და რა გამომივიდა? ესე იგი გამომივიდა ამის საბოლოო შედეგი. ეს მამრავლი, ანუ e^(-s) * (s^2 - s) გამრავლებული 1^2 + s^2-ს და რა ვიცი, უკვე საბოლოო პასუხია ეს, მაგრამ მოდი მაინც ай უფრო სილამაზესვით დავწერ. ეს არის ეხარის ხადმინუს SP შეფარდებული E კვადრატს პლუს 1-ზე.